თბილის ახალი საერთო სამუშაო სივრცე K-Lab შეემატა სივრცე ფონდი გეტარის ჯგუფის მიერ თბილისში აღმოჩენილის 1939-ში გაიხსნა. K-Lab განკუთვნილია მოხმარებათა მრავალფეროვანი სპექტრისთვის, შემოქმედებით ინდუსტრიის წარმომადგენლებისთვის, სტარტაპერებისთვის, ექსპერტებისა თუ მცირე საწარმოებისთვის. K-Lab-მა სხვადასხვა სერვისებს და მომსახურებას თავაზობს. უფრო მეტ დეტალს სიახლეზე ჩვენი სიუჟეტიდან შეიტყვით. ეს კლაპია საერთო სამუშაო სივრცე, რომელიც ფონდი გეტარი ჯგუფის მიერ თბილისში აღმოჩენილის 1939-ში გაიხსნა. სივრცე განკუთვნილია მომხმარებელთა მრავალფეროვანი სპექტრისთვის, შემოქმედებით ინდუსტრიის წარმომადგენლების, სტარტაპერების, ექსპერტებისა და მცირე საწარმოებისთვის. კლაპი მათ სხვადასხვა სერვისებს და მომსახურებას თავაზობს. ის აერთიანებს ადაპტირებულ სამუშაო ადგილებს, შეხვედრების დარბაზს, პრეზენტაციის ზონას და უნიკალურ სტრიმინგ სერვისს. მოცემული სერვისი უნიკალური საშუალებაა შემოქმედებით ინდუსტრიის ბიზნეს გარემოს განვითარებისთვის. ამ სერვისის მეშვეობით სწრაფად და მარტივად გადაიცემა მომხმარებელთა პრეზენტაციები, ონლაინ პროგრამები და მუსიკალური წარმოდგენები, როგორც კეტარის ოფიციალურ არხებზე, ასევე სოციალური მედიის პლატფორმებზე. ეს არის ისეთი სივრცე, სადაც შეიძლება შემეცნებითი ღონისძიებების ჩატარება, შეიძლება გასართობი ტიპის ღონისძიებების ჩატარება და ფიქრობთ, რომ აი ეს ასე ვთქვათ კომუნა, რომელიც აქ დასახლდება და ნაწილობრივ უკვე ჩვენ ყავს მომხმარებლები ამ შენობის და ამ სივრცის, მათ საშუალება ექნებათ, რომ რადიკალურად განსხვავებული ძალიან საინტერესო ესეთი პროდუქტები შექმნან აქ. მსგავსი სივრცის გახსნა ძალიან მნიშვნელოვანია ხელოვნების განვითარებისთვის. ეს გამოფენა საოცარია, სივრცეც ნამდვილად საჭირო და შესანიშნავი. ასევე უნდა აღვნიშნოთ განსხვავებული სპეციფიკა არჩეული, ბუნებრივი რესურსების გამოყენება, თანამედროვე დიზაინი და შთამაგონებელი გარემო. ნამდვილად საინტერესო სამუშაო სივრცეს ქმნის. მოხიბლული ვარ ამ ყველაფრით და ველი თქვენს შემდეგ ნაბიჯებს. გახსნით ღონისძიებაზე ვიზუალური ხელოვნების ჯგუფური გამოფენას გაიმართა სახელწოდებით ჩვენი დრო. ვიწვალოს სტუმრებს საშუალება მიეცათ დაეთვალიერებინათ სივრცე და ქართველი ცნობილი ხელოვანების ყველასთვის ნაცნობი და ასევე აქამდე უცნობი ნამუშევრები. სპეციფიკური კონტექსტი არის, რომელსაც განსაკუთრებული მუშაობა ჭირდება, სხვა ტიპის მიდგომა ჭირდება, რადგან ეს არ არის ესეთი სტანდარტული საგამოფენო სივრცე, მაგრამ არის თავისი ისტორიით ძალიან საინტერესო. და ერთგვარი გამოწვევაა, რომ როცა შედიხარ ისეთ სივრცეში და შეგაქვს ხელოვნება, რა თქმა უნდა, ეს სივრცე უკვე ტრანსფორმაციას განიცდის, განსხვავებული ხდება და ეს არის მთავარი მიზანი. აღსანიშნავია, რომ მომხმარებლებს სივრცის დაჯავშნა შეეძლებათ, როგორც საათობრივად და დღიურად, ასევე გრძელვადიანი პერიოდით. ღონისძიების დასასრულს კლაპის ღია სივრცეში საზეიმო ღონისძიებაც გაიმართა და საღამოს მუსიკალურად ქართველი არტისტი ანდრო გოგიბედაშვილი აფორმებდა.